Woche sind wir mit. Nach der Saison, dass das so ausgeht, der Trugillo zur Truppe ist. Gaut so das schöne, saubere B. Sagt euch die historische Sachen. Für Italien ist es interessant, Italien nicht verloren. Moment, welche Historie dann. Zina, Schechodras, wenn du bei Gitarritrum, ist Gamutschade, warum will Gamutschade, was war mit Tower Abrams, kommt da Morias, Pris, Mysterias, dann da kauf ich ihre Bit. Ratsazrit, zumindest zwei Listrop ist mir kein Volo Gamutschade, war, was am ich im Druck, was man artig sieht, aber zumindest zwei Russischen kommt Gamutschade, war. Magram, Titkos da Abrams, Ragazaus, geht der Gassaketebel, Titkos da Abrams, Ragazaus, geht der. Ragazza hat auch schon die Idee, wie man so Abraham aus dem Ost habe ich sie am Körper oder was nicht. Schemoba, Gmuroba am Körper anaschi. Man hat es dann auch ich, Robert Smith hat es nicht sehr schwer, du hast auch die Mama Papas. Abraham, ich bin nicht sauber, du kannst. Aber ich kann es nicht sagen, Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Sarkai ist oder Perida, Kuli, das ist was Schauzucht, da ist Armut genannt, Gatapua, da ist Gata ist Leba, so dass ich das sage, ich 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 sage, Mission, Kochanat mit Kumurobisa, Sis, Romel Mats, Romel Taner Tatas Gallus, Sakhis Sakhurok Zabram, Rom Lissudatsis, Taxmunebuli, Aramashi, Asikatai, Anquari Storias, Wets and Morgan, das mit der Zerli Taus, Moslems, Ruara, Southside, der Titebuli Kalbaton, der Kuris Gachta Zara, Abat Zamakazalian, Beuris Labarakesche, Lebassaras, und der Kapschep, Ramachis Gamalobashes, Saubrobit, Masakam, Europe. Überall wird ruhig, man soll Abrahami, Gaza, Jamrian, Obisina, Schemisitana, Mepzoli, da Misitana, Bogotze, Ahara, Lissan, Koplet. Abraham, alle die Glowat, habe ich sie, Zoli, da, und das ist Motschild, da habe ich mit Zolle Bulls. Akt mit der Zelle, die ist noch seit der Sauzale, da mich es auch selbst aufpasst. Schön, Kuafsos, Abrahami, und das ist Chemoa, 8 Kuh, mit Zase, mit das 8 Kuh, ja, mit Omaze Zolle. Rum Khmerti apot kaus masam mitzas. Muachil minems. Jer warskulavebs, mere kushis, buzo jer kushis simravs, mere warskulavebs simravles shiadris. Am motkhmis simravles. Da Abrahami qovel nabitsi, gaxsot lotan dakavshirebit, lotan dakavshirebit otkhoba agadmotsebuli Abrahami lotseuneba, shen tu marchin tsakhva me matskhin tsavo, shen tu matskhin tsakhva me matskhin tsavo da chunma shvitkvit. Abrahami am Abraham ist am Ende der Nulle, was ich jetzt in der Dram der Nedats, was Ballon des Samson, Matschens, aber du Matschens, aber Rüschen, Troschi, Mitzaz, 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 Tavis, Mitzaz, Mitzaz, Abraham, Sermeni Taus, es mit Samochiluli, Abraham, Martzmeni, Tizisum, es mir, Mitzaz, Mitzaz, Tavis, Stammumalobas, Mistammumalobas, Wissens. Da ja, ja, Moment, du bist als Abraham, Sermeni Taus, ganz obig, der ist Mitzaz, Mitzaz, und Lianet. Ach, Mutsch, das ist der Jalobisilisch. Mitzara, so habe ich mich zu allem gelernt. Ich sage es Saudi-Arabien. Saudi-Arabien, die Tosa, die Orte, die Sitzmann ist Historie. Ich habe es gemerkt, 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 ich habe es
მოლაპარაკება მიდის ადგილობრივ მოსახლეობასთან, ხეთელებთან მიდის მოლაპარაკება. ეს ხეთი ძალიან საინტერესოა, ახლა უბრალოდ თხრობა შეიძლება სხვაგან წაგვივიდეს, რომ ხეთის სამეფო ძალიან საინტერესო, უბრალოდ ის სახელები, რომელიც სახელები წმინდა წერილშია წარმოდგენილი, სემიტური წარმომავლობისა, და შესაძლებელია სულაც არ ემთხოვოდეს იმ ხეთის სამეფოს, რომელიც სირი აზიის ტერიტორიაზე ცოტა მოგვიანებით ჩამოყალიბდა. ამას ახლა თავი დავანებოთ, უბრალოდ ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ აბრაამი ხეთელებთან აწარმოებს მოლაპარაკებას მიწასთან დაკავშირებით და ეუბნება ხეთრო ხეთელში ამედრონ მისი თავი. საოცარია, რომ აბრაამ შეუძლია, ხო, აბრაამ ძალიან გავლენიანია, ძალიან მდიდარია, ძალიან მდიდარია, ძალიან გავლენიანია. არა, აბრაამი ითხოვს იმასაც ღმერთმა მისცემას. ეს მისი შინაგანი კულტურის, შინაგანი აი ამ ღვთისმოსავების გამოხატულება თავის დროზე მე ვამბობდი და კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ წარმოუდგენელია, მეგობრებო, თქვენ ნახოთ სადმე სიტყვაზე ვთქვათ, თავხედი და უზრდელი მოწმე. თავზე ხელაღებული, ასე ვთქვათ, აი უკულტურო მოწმე, ესეთი რამე არ არსებობს, ვინაიდან შინაგანი სამყარო, რაც ადამიანს მოწესრიგებულია და სული წმინდის მადლით ეს ყველაფერი მოწესრიგებულია, გამოხატულება შესაბამისია, რასაც შოთა ამბობს, ხო? კოკაში, რაც ადგას იგივე წარმოდგენების, არაფერი ახალი არ არის, შინაგანი გამოხატულება, ან შინაგანი სამყაროს გამოხატულება, ისაც გარეგნულად ხდება. უბრალოდ ძველ აღთქმაში, როდესაც ადამიანი მაინც ადამიანის ბუნება დაზიანებულია და სული წმინდის მადლი მაცხოვნებლობითად ადამიანის ბუნებაზე ვერ მოქმედებს, არ მოქმედებს, უბრალოდ აი ამ დროსაც კი ეს სიმბოლოებია შენარჩუნებული. სიწმინდე გაგებულია როგორც გარეგნული სიწმინდე, ანუ როდესაც ტანსაცმელს გარეცხავდნენ და ვთქვათ იქ სიბილწესა შეეხებოდნენ და ქალთან ურთიერთობა არ ჰქონდათ, ხო, ეს გულისხმობდა იმას, რომ გამოხატულება იყო შინაგანი იმისა, შინაგანი განწყობილებისა, ეს გარეგნული სიწმინდე, იმიტომ რომ მარტო გარეგნული სიწმინდე არაფერს ანიშნავდა და ამას ამხელდა თავის დავაწყადია მაცხოვარი. აქ აი აბრაამის სწორედ ასეთ აბრაამის მდგომარეობა, სწორედ მისი შინაგანი სამყაროს გამოხატულება. ყეფრონ ხეთელს უნდა შეევედრონ და მახფელას მხვიმე, ან მინდრის, რაღაცა მინდორია მოზომილი, ამ მინდრის, ამ ყანის ბოლოში მხვიმეა, აი ამ მხვიმეში დაკრძალონ, ეს მხვიმე მიყიდოს, რომ თავისი მიცვალებული დაკრძალოს აბრაამი. ხეთელები ძალიან ისი არიან, ის პიროვნებები, რომლებაც აი ყეფრონთან უნდა იშუამდგომლო, ძალიან დიდი პატივისცემით არიან განწყობილი და პირდაპირ ეუბნებიან აბრაამს, რომ ღვთიანი მთავარი ხარ, თეორი მთავარი ხარ ჩვენ შორის. ეს პირდაპირ არის მითითება, მეგობრებო, იმასთან დაკავშირებით. თავის დავაცხადი არ ვსაუბრობ, რომ მონოთეიზმის ისე რა ქვია რელიგიის ელემენტები წარმოიშვა ხეთელთა შორის, მაგრამ ხეთელებთან, აი ამ წარმართებთან, რაც მოხერხდა აბრაამის მოღვაწეობის შედეგად, გახლავთ ის, რომ ის ღმერთი, რომელ ღმერთსაც ადიდებს აბრაამი, ეს ღმერთი ცნობილი ღმერთია, ეს ღმერთი ყურაცაღები ღმერთია და ეს ღმერთი საშიში ღმერთია მათთვის და ვინც ამ ღმერთს თაყვანსეს, აი მისი თაყვანის სემილის პატივისცემის ღირსია, ვინაიდან ის ღმერთი რაღაც განსაკუთრებული, აი განსაკუთრებული ღმერთის იდეა. ზოგადად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, თავის დროზე კიდე ვიტყვი ამას, მაგრამ ზოგადად უნდა ვიცოდეთ, რომ წარმართული აზროვნებისათვის აბსოლუტურად არ არის მიუღებელი და არაფერია მიუღებელი იმაში, რომ ვიღაცა სხვა ღმერთიც ასწებდეს. წარმართ ყველა ღმერთის ასწებს. აი ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვიტყვით, როდესაც ფარაონ მოსეს უპირისპირდება, უპირისპირდება არა იმიტომ, რომ მოსეს ღმერთი არ არსებობს, არამედ იმიტომ, რომ მოსეს ღმერთი არ არის ყურაცაღები ღმერთი. თორე მოსეს ღმერთის უარყოფას არ ახდენს ფარაონ, შენ თავის დროზე რომ მივალთ, ვიტყვით ამას თავის ადგილას. უბრალოდ აქ როგორია ეს ღმერთი, ძლიერი ღმერთია თუ სუსტი ღმერთია, ამაზეა საუბარი. და აი აქ აბრაამისადმი ეს პატივის აღმოჩენა აშკარად მიუთითებს იმაზე, რომ წარმართულ პანთეონში აბრაამის ღმერთს გარკვეული ადგილი აქვს გასაკუთრებული და გარკვეული ყურადღება აქვს აბრაამის ღმერთს მიქცეული. თითქოს და საღირალი აქ არაფერია, თითქოს და აბრაამს პრობლემა არ უნდა ქონდეს და მართლაც თხრობაში, წმინდა წერილის თხრობაში ეს კარგად არის წარმოდგენილი, რომ ყეფრონ ხეთელი, როდესაც უშუალოდ აი ამ მინდრის და აი ამ იმის, რა ქვია, ღვიმის მეპატრონე დაიწყებს მოლაპარაკებას, აბრაამს ეუბნება საოცარ ამას. კი არ მიყიდის, აჩუქებს. ეს წარმოუდგენელი იყო. ეს იყო აბსოლუტურად წარმოუდგენელი ასეთ რაღაცა, მიწის ჩუქება. ეს იყო აბსოლუტურად გამოუცხადებელი. კი არ მიყიდის, აჩუქებს. და აჩუქებს ღვიმეს კი არა. აი ეს ხანა და ეს მინდორი რომ ესაზღვრება ამას, ესეც აბრაამის იყოს. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს აბრაამის ავტორიტეტზე და მიუთითებს ხეთელების სურვილზე დაუმოყვდნენ და დაუმოყვდნენ, დაუმეგობრდნენ და თუ შესაძლებელი იქნება დაუნეთასებდნენ კიდევაც აბრაამს. ძალიან ხელსაყრელია ამ კასტან ასეთი ახლო ურთიერთობები.
და იქ აბრაამი შემოტრიალდება. ხო, აქ ერთი ტერმინი აქ კიდევ ერთი ტერმინი არ გამოჩეს, თაყვანისსაო ხეთებს. ეს თაყვანისსა, მეგობრებო, აი პირდაპირ ვიწავდე თაყვანისსა. ეს თაყვანისსა არის რელიგიური აქტი. წარმოუდგენელია აბრაამა თაყვანისსეს, იმას რა ქვია, ქმილებას. ეს აბრაამი ცხოვრებას, აბრაამი წმენას არ შეესაბამება. ამიტომაც თქვენი რომ აბრაამი ყველა ადამიანში ხედავდა საფრთხო ხატებას და მან თაყვანისსა სწორედ ამ ხატებას, ღვთის ხატებას ხეთელებში, წარმართებში. ეს ძალიან საინტერესო გააზრებაა. როდესაც ქრისტიანობა საუბრობს სიყვარულზე და საუბრობს არა იმის სიყვარულზე, რაც ისკენაც სიყვარული ბუნებითად აქვს ადამიანს, თქვათ, შობელშვილისადმი. არამედ სიყვარულზე მოყვას ისა და მოყვას შეიძლება იყოს სამარიტელი საძულველიც კი და შემდგომ საუბრობ ქრის სიყვარულზეც. თითქოს და ეს ყველაფერი გასამარტავია და გასაგებია იმ შემთხვევაში, თუ კი დავსვავთ ამ კითხვას, როგორ შეიძლება შევიყვარო ვიღაცა სხვა, როგორ შეიძლება შევიყვარო ვიღაცა ის, ვინც მტრობს შემთან. და აი ქრისტიანობა საოცარ ამას ამბობს. ყველა ადამიანი არის ხატი ღვთისა. ყველა ადამიანში მტერშიც კი უნდა დაინახო ღვთის ხატი. მტერშიც კი უნდა დაინახო ის, რაც შეიძლება ხვალ გახდეს ძალიან დიდი, ძალიან ახლოს, ძალიან ისა რა ქვია, დიდი წმინდანი ღვთის წინაშე. ამას უნდა ხედავდე. და შესაბამისად ქრისტიანი ადამიანში ხედავს არა მტერს, ადამიანში ხედავს არა იმას, ვინც ტროფს მას, არამედ ადამიანში ხედავს ვიღაცა სხვას, რომელიც მას ასე ვთქვათ უფიცგებს მტრობისათვის. ანუ ქრისტიანს არ სალია, ქრისტიანი ვერ იცლის ადამიანის მტრობისათვის. ის ემტერება არა ადამიანს, არამედ ემტერება იმ მდგომარეობას, ამ მდგომარეობაშიც აი ეს ადამიანია მოქცეული. ამიტომ ქრისტიანი ადამიანის მტრობის, ადამიანის ბოროტის აქციელის მიღმა ხედავს იმას, ვინც აღზრა ეს ადამიანი ბოროტის აქციელისათვის, ხედავს დაცემულ ძალას. ამიტომაც თავის თავზე ვსაუბრობ და კიდევ ერთხელ მეორებ, ქრისტიანისათვის არის ნიშანდობლივი ეს, რომ ქრისტიანს არ ძულს მეძავი, ქრისტიანს ძულს მეძაობა, ქრისტიანს არ ძულს ავაზაკი, ქრისტიანს ძულს ავაზაკობა, ქრისტიანს არ ძულს სოდომელი, ქრისტიანს ძულს სოდომელობა. ანუ როდესაც საუბრობენ ხოლმე რომ ისა რა ქვია, ქრისტემო ავაზაკით შეიწყალეო და მეძავებთან ქონდაო, ხო მეძავებს შეიწყალებდაო, მეძავებს შეიწყალებდა და არა მეძაობა შეიწყალებდა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მათ შორის ძალიან დიდი განსხვავებაა. აი აქაც აბრაამის აი ეს აქტი, აი ეს თაყვანისმის აქტი ამას გვაგულისხმებინა სწორედ და ამ პიროვნებას კიდევ ერთხელ საკმაოდ მაღალ საფეხურზე წარმოგვიდგენს. და აი როდესაც ყეფრონ ხეთელი შესთავაზებს მას ამ ღვიმეს, აი ამ ღვიმეს თავის მინდორთან ერთად, შესთავაზებს საჩუქრად და თითქოს და აბრაამისათვის, აი ამ მიწაზე ხელმოცარული აბრაამისათვის, რომელსაც ღმერთმა აღუთქვა ყველაფერი და მიცვალებული დასაკრძალი მიწაც კი არა აქვს, ადგილიც კი არა აქვს, სადაც თავის საყვარელ ცოლს დაკრძალავს, თითქოს და ეს ყველაფერი უნდა იყოს ძალიან დიდი საჩუქარი და უნდა იყოს მითითება იმაზე, რომ აი შენთან იწება მიწის მიცემის თვალსაზრისით წყალობას. ღმერთი აი ამ ყეფრონ ხეთელის ხელით ჩუქნის ამ მიწას და ეს საჩუქარი უნდა მიიღოს. არა, აბრაამი ისევი მოტივით საუბრობს, ამ მოტივითაც უარსებობა თავის დროზე სოდომელთა მეფეს. ფეხსამოსის დასმასაც კი არ წავიღებო შენგან, რადგან არავინ თქვას სოდომელთა მეფეს წილი უდევს აბრაამის სიმდიდრეში და ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ, რატომ ამბობს აბრაამი უარს სოდომელთა სიმდიდრეზე. ვერავერ დააყოდეთ აბრაამს კანონით ეკუთვნის ეს სიმდიდრე, მაგრამ აბრაამი ზრუნავს არა იმაზე, არა იმაზე, აქ დღეს ვინას იყვნის, არამედ ზრუნავს იმ მოთხმაზე, რომელი მოთხმა ჯერ არ აყავს. ზრუნავს იმ მოთხმაზე, რომელი მოთხმაც აღუთქვა ღმერთმა. აი ამ მოთხმას არ უნდა წამოაწყოს, სწორედ აბრაამს ვერავერ წამოაწყოს, ეს გამორიცხულია. იმ მოთხმაზე ზრუნავს. ეს ძალიან დიდი და ეს საზრუნავი რა არის, ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე უკვე და თქვით, რა არის ეს საზრუნავი? აი ამ მოთხმას, მოთხმა რომელიც აბრაამიდან წამოვა, მოთხმა რომელიც ამიწას დაიკავს, ამ მოთხმას უნდა ქონდეს კარგად გაშინაარსებული, რომ ის არავის წინაშე არ არის ვალდებული ამ ყოფნად. ერთადერთი ვალდებულება იმისა, რომ მან ეს მიწა დაიმკვიდრა, ეკუთვნის ღმერთს. ღვთის მადლიერი უნდა იყოს და რა ვიღაცა წინაფრის, ვიღაცას, ვიღაცის გავლენის, ვიღაცის სიმდიდრის და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. მხოლოდ ღმერთთან უნდა კონდეს მას აი ეს მოცალული ურთიერთობის, აი ეს მოცალეობა. შესაბამისად, სწორედ აი ამ მოტივით ხეფრონ ხეთელს შეუტრიალდება აბრაამი და ეკუთვნის, რომ თუ რა მადლი უპოვია მის თვალში. მოუსმინოს პატივისცეს მას და კი არა ჩუქოს, მიხიბოს. როლები აქ აცული. მიხიბო უნდა აცხოდოს ხეფრონ ხეთელს, მესაკუთრეს. და ჩუქება უნდა აწყობდეს აბრაამს, რომელიც ხიდულობს ამას ყველაფერს. როლებია გაცვლილი, გაუგებარი. წარმართისათვის სრულიად გაუგებარი. რატომ კეთდება ეს და აბრაამისათვის სრულიად გასაგები ხდება? ჩვენთვის სრულიად გასაგები ხდება. აბრაამა იცის, აი ახლა ეს არის პირველი საკუთრება ხუმიწაზე. ეს არის ის საკუთრება, რასაკუთრებაც
განსაკუთრების შემდგომაც უნდა დაიწყოს ამ მიწაზე აბრაამის მოთხმის დასახლება. შესაბამისად, არავინ აბრაამის მოთხმის მოთხმაში, არავის მოთხმამ არ უნდა უთხრას აბრაამის მოთხმამ, რო არა ჩემი წინაპარი, რო არა მისი საჩუქარი, რო არა მისი წყალობა, თქვენ აქ ძვალშესალაგიც კი აგეკნებოდათ, არა, ეს საკუთრება უნდა იყოს აბრაამის. ამიტომაც აბრაამი ეხვეწება მომხიდე ეს მიწა. 400 შეკელი სავაჭრო მაზანდით მიწონილი. აი ასე შეფასდება ეს მიწა ხეთელების წინაშე, აი ეს მღვიმე, აბრაამი იყიდის ამ მღვიმეს და მეგობრებო ეს გახლავთ პირველი კერძო საკუთრება, თუ არ ჩავდით მიალღოს, რომელიც დარგო აბრაამა გერარის მიდამოებში ყოფნისას, იცოდა სხვა საინტერესო დეტალი, ახლა იმაზე ყურადღებას აღარ გავამახვილებთ და ეს არის პირველი საკუთრება და ეს არის პირველი საფლავი. мама самамამთავრის საფლავი, სადაც დაიკრძალებიან დიდი მამამთავრები. მოდი მეორენაირად შევხედოთ ამას. სინამდვილეში რა არის ეს? მეგობრებო, ცოტა მოგვიანებით, როდესაც მოსე წინას სამეფოს ეპოქაზე გადავალთ, იქ ჩვენ ვიტყვით ასეთ რაღაცას, რომ ისრაელი მიდის მამათა საფლავისაკენ, სამშობლოსაკენ. იქ სადაც თავი ერთი მშობლები ემიტებოდა. სინამდვილეში რაღაცა აზრით, რაღაც პირდაპირი გაგებიწარა, მაგრამ რაღაცა აზრით, ისრაელი მიდის აი ამ საფლავს. მაგრამ 2-დან 3 მილიონამდე მასაა და ამ პატარა ადგილას ეს მასა ვერ დაეტევა და მთელი ისრაელი გაგებულია როგორც მამათა საფლავი, როგორც მამათა მიწა. აი ეს აი ამ საფლავის საზღვრების გაზრდა წარმოადგენს მომავალ ისრაელს. სამშობლოა ეს, მამათა ადგილია ეს, მათი მშობლების ადგილია ეს. აქეთკენ უნდა მოდიოდნენ. საკითხის მეორე მხარეა, მოსე წინასწარმეტყველი კიდე ერთ დეტალს დაამატებს, სამშობლოს კიდევ ერთი დეტალი განმარტავს და როგორ განმარტავს ამას თავის ადგილას უკვე და რატომ დაამატებს ამას თავის ადგილას უკვე, მაგრამ არსობრივად ისრაელი იწება ამ საფლავიდან. არსობრივად ამ მიწაზე არა მსხემობა, არამედ უკვე მკვიდრობა იწება ამ მიწიდან და საოცარია ამ მიწაზე მკვიდრობა იწება სწორედ მიცვალებული საფლავიდან იწება სწორედ საფლავი უნდა იყოს იქ, საიდანაც სიცოცხლე წამოა. საფლავი უნდა იყოს ის, საიდანაც დამკვიდრება წამოა, საიდანაც ძლიერება წამოა. შესაბამისად გვახსენდება ხო შეგონება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ არ დაითესა, თუ არ გაიხცნა, მაშინ ვერ იხარებს და მაშინ ვერ იცოცხლებს. აუცილებლად თესლი ჩავარდება, ის უნდა გაიხცნას. და აი ეს თესლი, აი ეს პირველი საფლავი, პირველი სადგომი არის სწორედ არა მამამთავრისა, არამედ არის საოცარი ქალბატონისა, საოცარი მოღვაწისა, სარასი და ის დაიკრძალება. ფაქტიურად აბრაამი იცის, რომ ეს მიწა ისაგან მისთვის მიცემული. კი, ამიტომ მამაში გულს არ ეხდის. იხდის პირიქით. არა, საჩუქრად არ ლებულობს. საჩუქრად არ ლებულობს. საჩუქრად არ ლებულობს. საჩუქარი ეს ღმერთისგან არის, სწორედ ამისგან არ უნდა იყოს საჩუქარი. ადამიანისგან არ უნდა იყოს საჩუქარი. ხო, ეს უნდა ადამიანისგან არ უნდა იყოს საჩუქარი. ისა გასაგებულობს, იმიტომ რომ ფისგან ცისფერია და ფის ზუსტად ასეა. ახლა იუდაური გარდამოცემა ამ საფლავს საფლავის გარშემო თავისთავად ხადია ტრიალებს, მისთვის ძალიან ისეთი ადგილია ეს საფლავი, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ადგილია ეს საფლავი და შესაბამისად ძალიან ისე უთხილდება თავის მოგონებებში ამ საფლავს. ეს გახლავთ საფლავი, მეგობრებო, სადაც მოგვიანებით დაიკრძალება აბრაამი, შემდგომ დაიკრძალება ისააკი, დაიკრძალება ისააკის ცოლი რებეკა, დაიკრძალება მამამთავარი იაკობი, დაიკრძალება მამამთავარი იაკობის ერთი ცოლი ლია, რაქელი აქაც დაიკრძალება. ეს ექვსი მიცვალებული იქნება, რომელიც ამ საფლავში იქნება წარმოდგენილი და შესაბამისად, როგორც ვთქვით, ეს საფლავი გახლავთ ის, საიდანაც ისრაელის ტერიტორიული ისტორია იწყება და აი ამის შემდგომ იწყებს წმინდა წერილი სწორედ საუბარს იმის შესახებ, რაზე ჩვენ შეცდომით თავიდან დავიწყეთ საუბარი და ეხლა იმას ვისაუბრებთ, რა ქვია, გავაგრძელებთ ამ საუბარს. რა მოხდა აბრაამის ოჯახში? სარა გარდაიცვალა, გასაგები. სარა გარდაიცვალა, გასაგები. მაგრამ წმინდა წერილისთვის ეს არ არის მარტო სარას გარდაცვალება. კი, შეიძლება ვთქვათ, აბრაამის თანამოღვაწე, აბრაამის ცოლი, საოცარი ადამიანი გარდაიცვალა. არა, ესეც არ არის. რაღაცა უფრო მეტი მოხდა. რაღაცა უფრო განსაკუთრებული. რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი. და აი ამ თავის ბოლოს, რომელიც თავისეც ჩვენ ვიწყებთ ახლა საუბარს, ამ თავის ბოლოს განმარტებულია, ზუსტად არის წმინდა წერილის მიერ არის განმარტებული სინამდვილეში რა მოხდა აბრაამის გარდაცვალებით. დიასახლის იარაღი. სარას კარავი დაცარიელდა.
და წმინდა წერილი თხობას არ გააგრძელებს არავითარ შემთხვევაში, სანამ არ მოყვება ამბავს იმის შესახებ, აი ეს ცარიელი კარავდოგოშებს. აბრაამი კარაფეშულში. წმინდა წერილს არც აბრაამი აინტერესებს, ახლა არც ისააკი აინტერესებს ახლა. წმინდა წერილისათვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანია ამბავი იმის შესახებ, სარაკი გარდაიცვალა. მაგრამ ამ კარავში მიშევა. და ჩვენ ახლა ვნახავთ, რომ წმინდა წერილის თხრობა მიდის იქითკენ, რომ ამ კარავში ვიღაცა ქალი კი უნდა შევიდეს. ამ კარავში ვიღაცა ქალი შესვლა არაფრით არ შეიძლება. საღთო ისტორია ვეღარ გააგრძელებს თხრობას. ამ კარავში უნდა შევიდეს სარასნაირი ქალი. სარა არ იქნება, მაგრამ სარასნაირი უნდა იყოს აუცილებლად. და ეს სარასნაირი უნდა იყოს ისააკის სული. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ეს ვიღაცა ისეთი უნდა იყოს, რომელიც ღირსი იქნება ამ კარავში შესვლისა მეორე ნერად უკვე, რომელიც გააგრძელებს რას, რაც ისააკი უნდა გააგრძელოს აბრაამისგან. თუ კი ისააკი აგრძელებს აბრაამის გზას, თუ კი წმინდა წერილში დაწერს, რა ქვია, წმინდა წერილის ავტორი, რომ აი ეს აჰან მოდგმა აბრაამის, აბრაამშვა ისააკ. აღარ წეს აბრაამშვა ისმაილ, აბრაამშვა მიდიამ და ასე შემდგომ და არა, აბრაამშვა ისააკ, მეტი არ აინტერესებს. მათე მახარებელი იყვის. წიგნი შობისა იესო ქრისტეს, ძისა დავითისა, ძისა აბრაამისა, აბრაამშვა ისააკ და მე რითქვის ისააკშვა იაკობი. საქმეც ეს არის. თუ კი ისააკი აგრძელებს აბრაამის გზას, მაშინ ისააკის გვერდით ვიღაცა ისეთი უნდა იყოს, როგორიც იყო აბრაამის გვერდით. ისე ვერ გააგრძელებს. და აი ამ ადგილას კიდევ ერთხელ წმინდა წერილი კატეგორიულად მოითხოვს. წმინდა წერილი განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს, რომ მამამთავრის გვერდით ღირსეული დედა თუ არ დადეს. და წმინდა წერილის სავსია ღირსეული დედათა ისტორია, სავსია და მათი უზენაესი ჟუზემოესი შესაკრებელი და ანგელოზებზე და ყველა ადამიანზე ამაღლებული ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი გვაყოლება. თქვენ ვერ მანახავთ წმინდა წერილში ადგილს, სადაც ქალი უყურადღებოა, სადაც ქალი ის არის, რა ქვია, შეურაცხყოფილია და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, მაგრამ ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ისააკი როგორია, ის კი არ აინტერესებს წმინდა წერილს, არა. ის ქალი როგორი იქნება, ის აინტერესებს. ისააკი როგორია, გვითხრა, დაწვა საკურთხეველზე. მაგრამ მაშინაც განმარტა. რატო დაწვა საკურთხეველზე? ისმაილი ვერ დაწვა, რატო სხვა დედა ყავდა და იმიტომ. სარას გაზრდილი რო იყო მდო აქ აბრაამის ისა აბრაამი ერთეირაზდის ისმაელსაც და ისააკსაც. აი დედების დიან სხვადასხვა მეკნათ. და დედა აქ მნიშვნელოვანი, როგორი დედაც იქნება, ანუ აღზდა, ვისი ძუძუც აქ ნაწოვი, ანუ ძით პოხვა, ჩვენ მოსეწინასწარმეტყველზე გავიხსენებთ ამას, ვისი ძით არის ასა დაპოხი, ანუ რა აზროვნებითაც არის აღზრდილი, ანუ დედა როგორი ყავთ, აი ისეთი იქნება შვილი. ამიტომაც წმინდა წერილმა თუნდა დაწეროს, რომ მესიანური ხაზი გრძელდება, ამ მესიანური ხაზში აუცილებლად ამბავი უნდა მოგვიყვას იმის შესახებ, რომ ისააკი კი არ არის, სარასნაირი ახალი ქალი უნდა გამოჩნდეს აუცილებლად. აი სწორედ ამიტომ აბრაამი არ აბრაამის ღვაწლი არ სრულდება იმით, რომ ისააკი სხვაფლად შეწირა და სარას სამკვიდრებელი, სამუდამო სამკვიდრებელი სხეულის ბარადიული გასასვლელი დაუკვიდრა. არა, რაღაცა აქ დარჩენილი აბრაამს, რა არის ეს? სარასნაირი ცოლი მოუყვანოს ისააკს. აქ ისმის ასე კითხვა, ისააკმა მოიყვანოს. ისააკმა მოიყვანოს. თვითონ ისააკმა იმასაკნას ეს და გააკეთოს ეს ყველაფერი. ამ კითხვაზე პასუხი ცოტა არ იყოს სპეკულარულია, ანუ ვერ იმასვისავთ, რა ქვია, ძალიან ვერ გავაფცოთ საუბარს. ერთადერთი ისეთ თქმა შეგვიძლია ვთქვათ, რომ და ეს მერეცა სიცით ისააკის ცხოვრებაში, რომ როგორ ჩანს ის დიდი სტრესი, რომელიც სტრესიც ისააკმა მორიას მხარეში გადაიტანა, ამ სტრესის შემდგომ აბრაამი ისააკს ერთგვარად სასაცხურო პირობებში ზდის და რაღაცნაირად მაქსიმალურად ცდილობს ის მსახურება, რა მსახურებაც ისააკმა გაწია, მან თავის წინ რაღაცა შვილს ბოლომდე მისცეს, რაღაცა ის კომფორტი, რა კომფორტიც მას უნდა დაეხმაროს შესამომავლო მსახურების გასამართავად. ამიტომაც აბრაამი თავისთან მოიხმობს თავის უერთგულეს მსახურს და სწორედ მას დაავალებს ისააკს მოუყვანოს სოფელს. ვინ არის ეს უერთგულეს მსახური? წმინდა წერილი არასახელებს ამას. ანუ ჩვენ ერთადერთი ვიცით ასეთი სახელის კაცი, გასულ ჩვენ ეს კაცი ვახსენეთ უკვე, ეს არის დამასკოელი ელიაზარი. კაცი, რომელიც ემკვიდრე ეგონა თავის დროზე აბრაამს. იცით, აი რო არასახელებს აქ მოსეწინასწარმეტყველი ამას, ეს უფრო მიგვითითებს იმაზე, რომ ეს დამასკოელი ელიაზარია და არა სხვა. აღარ ჭირდება ამ კაცს დაკონკრეტება და იმდუ გასულ მე გითხარით თავის დროზე კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ. მაშინდელი წერის წესია,
ის რაც თავის თავად ხადი არ კონკრეტდება. აი ხო, აი პარსიფალე პლატონის ციტატა რომ მოვიტანოთ, ხო? და თქვათ რომ ეს პლატონის ციტატა მიუთითოთ, ხო? კითხვისათვის შეურაცხყოფილი ინდივიდუალი ერუდირებული კითხვისათვის. ამიტომ მოსეწინა სამეთქველი არ აკონკრეტებს და ზუსტად ეს მიგვითითებს, რომ ეს სწორედ დამასკვილი ელიაზარი უნდა იყოს და თავის თავად ხადი საეკლესიო ეგზეგეტიკაში ამ ერთგული მსახურის სახეყველგან წარმოქმნილია როგორც დამასკვილი ელიაზარი. დამასკო ელიაზარს ევალება მოუყვანოს სოლი ისააკს. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ის ვინც მემკვიდრე ეგონა აブラამს, ახლა ცოლი უნდა მოიყვანოს იმას, ვინც ნამდვილი მემკვიდრე აღმოჩნდა აブラამს. ამ წიაღში ტრიალებს აブラამი. მაგრამ ნახეთ, რა არის საინტერესო. პირობა არის ასეთი. წადი და ჩემს შვილს ცოლი მოუყანე ჩემი სამშობლოდა. აブラამი სამშობლო თუ კი გავიხსენებთ მის სამიგრაციო გზას, არის ქალდეველთა უბი. აი ქალდეველთა უბში არ მოწავდეს სწორედ. მიდის ხარანში. ანუ ეს გახლავს მცირე აზიის მისადგომები, პალესტინის ჩრდილოეთით. ჩანს აブラამი წამოვიდა რომ დატოვა ქალდეველთა უბი, მისი ძმა ნახორიც წამოვიდა მისგან. ამიტომ ძალიან სიმპტომატურია წმინდა წერილში, როდესაც თხრობა იწყება როდესაც თხრობა სრულდება სარას გარდაცვალებასთან დაკავშირებით და მოგვიყვა წმინდა წერილი აブラამის მიერ ისაკის ხომშეწილას თითქოს და მოულოდნელად ის იწყებს აブラამის ძმის ნახორის მოდგმის გენეალოგიის ჩამოსახელებას. რა შუაში იყო კონტექსტუალური სულაც არ არის. არ არის კონტექსტუალური, სულ სხვა ამბავს ყვებოდა და სულ სხვა ამბავზე გადახდა. თუმცა თუნი არ გადახდა. თუმცა ეს საჭიროა ვინაიდან ახლა აქ აი ამ წიაღში აブラამი გააგზავნეს თავის სახურს ძალიან მნიშვნელოვანი საქტოგანდებულების რეალიზებისათვის. უნდა წავიდეს და ცოლი მოუყვანოს თავისი სამშობლოდან, ანუ თავისიანებიდან. რატო ჭირდება თავისიანებიდან ცოლის მოყვანა ისააკისათვის აブラამს? ახლა წარმოიდგინეთ ასეთ რაღაცა. აი, აქ როგორ არის ეს ახლა? აブラამმა რო თქვა, რომ ჩემი შვილისთვის ცოლი მიდა. და აი ვინ მომათხოვებს, ვინ მიათხოვებს ჩემს შვილს თავის კარში? ну წარმოიდგინეთ ახლა მიწა შუქნიან აブラამს და თავსევლებიან ახლა რა მოხდებოდა ხო ვინ არ დაინტერესდებოდა აブラამთან დამოკვრებით ანუ აブラამი ამას უკვირდება სწორედ ისააკი ცოლი კი არ უნდა მოიყვანოს ისააკი შვილმა დედა ისააკი შვილისთვის დედა უნდა მოიყვანო აქ ისააკი ცოლზე არავინ არ ფიქრობს პირდაპირ არის ეგზეგეტიკაში გადმოცემული შეფოთშორის არც ერთი ბიბლიური თავი ისე არ შემოყრებს ერთად იუდაურ და ქრისტიანულ ეგზეგეტიკას როგორც ისააკის კორწინება. ძალიან უახლოვდება, აი არც ერთ თხრობაში ისე გვერდიგვერდ და ხელი-ხელ ჩაკიდებული არ დადის ქრისტიანული და იუდაური ეგზეგეტიკა როგორც ისააკის კორწინებასთან დაკავშირებით. ყველა ამაზე საუბრობს, რომ აブラამი აგზურავს არა შვილზე, არამედ შვილიშვილზე. იმიტომ რომ ის ცოლის მოყვანა, ვიც ისააკმა, აქ ისააკის ცოლი ვინ იქნება, ამის პრობლემა არ არის. აქ ისააკის შვილის დედა ვინ იქნება, ამის პრობლემაა. ვინაიდან იცის აブラამი რო სწორედ სარას დიდი დედობა შეაძლებინა ისააკს საკუთხელზე დაწოლა და აブラამა იცის თუ ამ მოდგმაში ქრისტე დედა უნდა გაგზელდეს აუცილებელია რა აი ამ მოდგმაში სარასნაირი დედები არ მოაკლეს ამ დედების დაკლებობა ღვთის დედებას მოაკლებს ამ მოდგმას ამიტომაც იქიდან რა იცის აブラამა რა ხდება იქ აი აქიდან ჩვენ ცოტა მოგვიანებით კიდე გვაქვს და წელს შემაზე მოწყობა თავის ადგილას მიგითითებთ ამ როცა მივალთ აქ თავის თავად ხადია მაგრამ ჩანს აブラამს აქვს ცნობები იმასთან დაკავშირებით რომ არ ამ კაცზე მონოთეიზმით როგორც აブラამს აქვს მაგრამ აი იქ ძმის სახლში წარმოდგენა აブラამის ღმერთის შესახებ არსებობს და შესაბამისად არსებობს ის ეთიკა არსებობს ის კულტურა არსებობს ის სულიერება რა კულტურითა და რა ეთიკითაც აღზრდილი ქალი სარას ქარავში შეიძლება იყოს შეყვანებული. აი ამის იმედია. მაგრამ რამდენად არის ბოლომდე გაწუწნობიერებული აブラამი ამაში ვერ გეტყვით, მაგრამ აブラამს ერთი რამის იმედია აქვს. ვინ არის ეს ერთი? ღმერთი თვითონ მოუნახავს ამას ყველაფერს. ამიტომ ეს ძალიან კარგად დაჩანს აი ამ დიალოგში აブラამი ეუბნება ელიაზარს, წადი და იქიდან მოუყვანე და ელიაზარს კითხვა უჩნდება. ასე ის აღიქიდან მოუყვანე ჩემს სულს. და როარ წამოყოს? რატო უნდა წამოყოს? წარმოიდგინეთ რა ეს სხვა არის, რა ქვია, თბილისიდან ზესტაფონში ჩავიდეს ვიღაცა და ქალი ეთხოვოს და Skype-ით ელაპარაკობ. აი ის ის სად მიდის, ვინ მიდის, საერთოდ ვინ ახა? უნდა წამოვიდეს, მთელი ქვეყნები უნდა გაიაროს და სამუდამოდ უნდა მოწყდეს მამამისის სახლს. სამუდამოდ სად კულტურულ გარემოს უნდა მოწყდეს.
ელიაზარიშვილს წარმოუდგენელია ახლა ეს 100 კილომეტრების მიღმა ხალი ადგება და სულიად უცნობ კაცს გაყვება. რანაირად უნდა მოხდეს ეს? მოსო ეკითხება. შენი შვილი წავიყვანო იქ, ანუ იქნება ამით მაინც შეასრულოს ედგუნმა მსახურმა აბრაამის დავალება, რომ წაიყვანოს ისააკი, გააცნოს და აი ამ ნაცნობების შესაძლებლად შედეგად მოახერხოს ამ ქალის ამოყვანა. არა, აბრაამი კატეგორიული წინააღმდეგია, ჩემი შვილი აქედან გაიყვანო. ისააკი იქნება ერთადერთი მამამთავარი, რომელიც აქტიური მიწის საზღვრებს არ დატოვებს, სულ აი ამ საზღვრებში იტრიალებს. ჩემი შვილი იქით არ წაიყვანო. ის თუ სარასნაირია, უნდა გამოყვას. აი ეს არის აბრაამის იდეა. დატო დასწრაფს ამას, ჩვენ ამას ვიტყვით აუცილებლად. ელიაზარი კიდევ უფრო იმას დიცაგონებელში ჩავარდა. ის არ გამოყვეს, ეს არ წაიყვანოს. როგორ დააოჯახოს მაშინ? ეს ქანდანელი ქალები დარჩა. ქანდანელი ქალი გამორიცხულია. ფიცისაგან იქნება თავისუფალი. ანუ ერთადერთი გზა. აი ელიაზარს მოუსწრო ყველანაირი გამოსავალი. არ ჩემ შვილს წაიყვან, იმ ქალსაც აქეთ წამოიყვან და ამ აქაო ქალსაც არ აკოცნი. აი ამ აბსოლუტურად გაუგებრობ მდგომარეობაში ელიაზარი დარჩა. რა გააკეთოს ამას? ამ გაუგებრობას კიდე ემატება ერთი საინტერესო დეტალი. საზარდულ ქვეშ ამოადებინებს ხელს აბრაამი და დააფიცეს უძველესი წესი. ოდესაც საზარდულ ქვეშ ხელის ამოტება ხდებოდა და იფიცებოდა, ფიცი მიდიოდა, არა ფიცი ფიც ისმენდა, არა ის ვის წინაშეს ვის საზარდულზე ხელი იტო, არამედ ის მოდგმა, რომელ მოდგმასაც ღმერთი მოუყვანდა ამ ადამიანს. ანუ იყო მოდგმის წინაშე პასუხისგებელი, ეს ფიცი თავდებოდა რა ამ კასთან, არამედ მოდგმის წინაშე გადადიოდა ეს ფიცი და წყევლა ეწამოვიდოდა მოდგმიდან და იმ ღმერთიდან, რომელი ღმერთსაც ეს მოდგა, რომელი ღმერთიც ამ მოდგმას ეყოლებოდა. ამიტომ საზარდულ ქვეშ ხელის ამოდება და ასე დაფიცება იყო ძალიან ძიმე და ძალიან ისეთ რა ქვია, ხო, საპასუხისგებლო რა. ელიაზარი გამოასხავს ათაკლემს იმას, რა ქვია, აბრაამის ქონები სახლიდან. მეგობრებო, აქლემი აქ იხსენიება და წმინდა წერილში ამ ადგილას აქლემის მოხსენება უნდა უკავშირდებოდეს ერთადერთ რამეს. ამ ტერიტორიაზე აქლემები წესით, აბიბლიური არქეოლოგია მას გვეუბნება, რომ ცოტა მოგვიანებით უნდა შევიდეს ამ დროისათვის, აქ შეიძლება აქლემები არ ყოფილიყო, მაგრამ მაინც ხდება მითითება რასთან დაკავშირებით, იცით რომ აი აქლემი ეს იყო მდიდარი კაცის საქმე. აი რაღაც წარმოვიდგენთ, ეს ლიმუზინი ხო, ლიმუზინი მდიდასაყავს ხო, სხვა შეიძლება ცილებით ნაკაითია ხო. აი აქლემები მიწყავდა, ეს ძალიან მდიდარი იყო და შეეძლო აქლემების შემოვა 10 აქლემის სიმდიდრე. წარმოვიდგენთ ხო, აი აბრაამს ამხელა სიმდიდრე ხო, 10 აქლემის სიმდიდრე დაიტვირთება და ელიაზარი წავა აი ამ ვიდან აქ ქებრონიდან წავა ხარანისაკენ, ანუ პალესტინის ამ ტერიტორიიდან, ღრმაში და ტერიტორიიდან წავა მცირე აზიის მიმართულებით. წმინდა წერილი ჩვენ არ გვეუბნება, რამდენი ხანი იარა ელიაზარმა. ამ გზას კიდე ერთი მომთავარი გაიგეს, მაგრამ მეორე შემთხვევაში, როდესაც გვექნება დაკონკრეტება საუბრისა, ჩვენ ვნახავთ იქ გზაზე მოგზაურების ელემენტებს. მაგრამ აქ არ გვესაუბრება წმინდა წერილი. ამიტომ საეკლესიო ეგზეგეტიკაში არის აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც აბრაამი უნდა ელიაზარს, რომ ღმერთი, რომელმაც ამახეტიალა მამა ჩემის სახლიდან, ის თავის ანგელოს გამოგიგზავნის და ის მოგიმართავს ხელს, აი ასე აბრაამის ლოცვა შეეწია ელიაზარს და თითქოს ერთი დღეს თავით გაიარაო ამ ხელა გზა ელიაზარმა იმიდან ხარანიდან, იმამდე, მაპატიეთ ქებრონიდან ხარანამდე. ნახეთ რა არის საინტერესო აქ. ძალიან საინტერესო მომენტი რა არის. ელიაზარი მიადგება ქალაქს და აი აქ ჩვენ ეცავს ხრობა უნდა შევწყვიტოთ და ყურადღება მივაქცოთ ერთასეთ დეტალს. მეგობრებო, ქალაქები ხალხები სადაც შენდებოდა ისეთ ადგილას, რომელ ადგილასაც შესაძლებელი, რომელი ადგილის ბახლობაში შესაძლებელი იყო წყლის მოპოვება. ისე ქალაქები უნდა შენდებოდა. ხო, წყალი უნდა ქონოდა უცილებად. და ეს წყალი ჭაში ხდება, წყლის სადაც ქვია მოგროვება და ყველა ქალაქს აქვს თავისი ჭა. ჭა ორი სახისაა. ერთი გვაქვს ჭა, რომელიც მარტივი რეზერვუარის ფუნქციებს ასრულებს. ან ეს ამ ჭაში წყალი თუ დადგება, დადგება მხოლოდ წვიმის ხლების ხარჯზე. და მეორე არის ჭა, რომელიც მიწის ხლებიდან იკვებება და იქ წყალი სულ არის. შესაბამისად,
აი ეს პირველი ჭა, რომელიც რეზერვუარის ფუნქციებს ასრულებს, ამასთან ამის იმედად ქალაქი ვერ აღშენდებოდა. ეს უფრო ცხენსების იყო, ცხენსებისთვის იყო განკუთვნილი სხვადასხვა ადგილას. მაგრამ ქალაქი სადაც შენდებოდა, ქალაქის ჭა, რომელიც ქალაქს ეკუთვნოდა, ის სწორედ მიწისხლების ხარჯზე იკვებებოდა და აი როგორი ვიცით, სიკვდილით ჯიდნენ თუ დაიჭერდნენ ვიღაცას, რომელმაც ამ ჭაში სილა ჩაყარა და ეს წამომჭა მიწით ამოავს. ეს იყო ნუ უდიდესი დანაშაული ქალაქის წინა. შემდგომ ამ ჭას ჰქონდა თავისი თავდაცვითი ფორტიფიკაციები და თავისი თავდაცვითი ნაგებობები. ამ ჭიდან წყლის მოხმარებაც წესების მიხედვით ხდებოდა. ეგრე არ იყო რომ მიხვიდოდი და ჭიდან წყალს წამოიღებდი, არა, ჭასთან მისვლის დრო იყო. შეიძლება დღეში 3-ჯერ ან 4-ჯერ, მაგრამ მთელი ქალაქი უნდა მისულიყო ამ ჭასთან, ეს წყალი მოიყვა, ნუ მთელი ქალაქი ზრუნავდა ამ ჭაზე. შესაბამისად ეს ჭა იყო დახურული და ამ ჭის გადახტა ხდებოდა მაშინ, როდესაც აი შემოკრების დრო იყო, მთელი ქალაქი გადაწევდა ამ დიდლოც, ჭიდან წყალს მოიხმარდა და დაახურებდა ყველა. ამიტომაც ზოგადად ცნობილი იყო აი ამ ტერიტორიაზე, ახლო აღმოსავლეთში ჭასთან გასვლის დრო. ამ დროს გადიოდნენ ხოლმე ჭასთან. აი ელიაზარი, როდესაც მივა ამ ქალაქთან, მივა სწორედ იმ დროს, როდესაც ჭასთან ქალიშვილები გამოდიან წყლის სასავსებად. ანუ ეს არის მიმწუხრი, ეს არის მიმწუხრი და ანუ ჭიდან წყლის ამოღების დრო. ზოგადად ჭა ძალიან საინტერესოა წინა წელში. ჭასთან შეხვდება ახლა ელიაზარი ისააკის საცოლეს. ჭასთან შეხვდება თავის საცოლეს იაკობი, ჭასთან შეხვდება საცოლეს მოსე. მე თქვენ გაგახსენებთ, რომ ჭასთან ეხება საუბარი მაცხოვარს სამარიტელ დედაკაცთან და სიცოცხლის წყლის შესახებ ექნება საუბარი. ამიტომაც ქრისტიანულ ეგზეგეტიკაში ჭა, რომელიც მიწის წყლების, ანუ ცოცხალი წყლის წყლით იკვებება, გახლავთ სახე სიმბოლო, ყველგან სახე სიმბოლო გახლავთ მაცხოვრის მცნებებით კვებისა. აი ამ წყლის ამოვსება, ამ წყლის ამოღება არის სახე სიმბოლო მაცხოვრის მცნებებით დარწმუნებისა და კვებისა. შესაბამისად, რადგან არის მოგზაურობა ამ ჭას დაუკავშირდა, ქრისტიანულ ეგზეგეტიკაში გვაქვს ძალიან საინტერესო სიმბოლო, რომელიც ალექსანდრე მსხვილს ეკუთვნის, რომ აი აბრაამის სიმბოლოა ზეციური მამისა, ელიაზარის სიმბოლოა წინასწარმეტყველისა, საქმე ისააკის სიმბოლოა ჩვენი მაცხოვრისა, ხოლო ის ქალი, რომელიც დაიწინდება ახლა, სიმბოლოა ეკლესიისა, რომელიც ეკლესიას დაწინდა ჩვენმა მაცხოვარმა. შესაბამისად, ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ აი ეს ჭა მაგალითად აი ორიგენე პირდაპირ ამბობს, რომ ნახორის ქალაქის ჭასთან მიახლება ქრისტეს მოძღვებასთან მიახლების წინა სახეაო. ახლა ელიაზარი წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაცა, აი წარმოვიდგინოთ ესეთ მდგომარეობა. ელიაზარი მივიდა აი ამ ქალაქთან და მივიდა იმ დროს, როდესაც ქალიშვილები უნდა გამოვიდნენ ამ ჭასთან. წმინდა წერილში წერია ლოცვა, რომელი ლოცვითაც ირიცებს ელიაზარი. ეს არის უნიკალური ლოცვა წმინდა წერილში. ძალიან საინტერესო. ნახეთ, ელიაზარი ლოცულობს ასე: უფალო ღმერთო, უფლისა ჩემის აბრაამისო, აჰა გავარ ამ ქალაქის შესასვლელთან და გამოდიან ამ ქალაქის ქალიშვილები წყლის სასავსებად. ქალიშვილს, რომელსაც ვეტყვი, დამალევინე წყალი მილკი და მეტყვის. დამალევინე წყალი მილკი, წყალს დამალევინებს და მეტყვის, რომ შენს აქლემებსაც დაგეწყვა, ჩემ აქლემებსაც დააწყობებს, აი ის იყოს ჩემი ბატონის ძის საცოლე. ანუ ელიაზარი ყველანაირ პასუხისმგებლობას იხსნის. ღმერთს აბარებს აი ღმერთმა უნდა გაუკეთოს ღმერთო. ანუ რა ნიშანი უნდა მისცეს მეტყვი? წარმოიდგინეთ, ელიაზარს ყავს 10 აქლემი. და აქლემს დაახლოებით ჭირდება 100 ლიტრა წყალი იმისათვის, რომ ან იმას აკეთოს, ხო, ამ აქლემს 100 ლიტრა წყალი. და ნახეთ ელიაზარი ასე თქოს. ელიაზარი არის ჩვეულებრივი მგზავრი. სხვათა შორის ეს რა ქვია, ერთ-ერთი მამა ამბობს, გამახსენდება იმის სახელი, ეფრემოსულია თორსტები ამბობს, ეს ლოცვა ელიაზარმა გონებაში თყვა. კი არა, დაჩოქილი კი არ არის და ესე კი არ ევედრება, ხმასო ვიღაცა ყურადღება მიაქცევს. არა, ელიაზარს ახლა ყურადღებას არავინ არ აქცევს. დგას და აი გოგოებს უყურებს, ეს გოგონები მოდიან, დგას და გონებაში ლოცულობს ასე. აი ყურადღებას არ იპყრობს არაფერ. ვინ არის ელიაზარი? ხარანის კუდრებისათვის, ამ გოგონებისათვის, რომლებიც მოდიან წყალსასავსებად, რომლებიც გუშინაც მოვიდნენ წყალსასავსებად და ხვალაც მოვიდნენ. ვინ არის ელიაზარი? ვიღაცა მგზავრი. მგზავრი, რომელიც ნახეს და ზედა შეიძლება არ შეხედო, მეცაც გეტყვით. რომელიც შეიძლება ცხოვრებაში ვეღარ ხო. და აი ვიღაცა უცხო, სრულიად უცხო, უნდა ითხოვოს წყალი. მაგრამ ვიღაცა უნდა აღმოჩნდეს ისეთი, რომ აი ამ სრულიად უცხოს, რომელსაც შეიძლება ცხოვრებაში ვეღარ ხო.
უთხრას წყალი კი არ დაალებულსო. მისი აკლემების დაწყულების ვალდებულებაც იკისოს და როგორ? მეგობრებო, წმინდა წელს აშკარად ჩასო. ამ წყალთან, ამ ჭასთან მისასვლელი კი არა, ამ ჭასთან არის ჩასასვლელი. ანუ ამ სრულიად უცხო გოგო, სრულიად უცხო. აგრაფის ვალდებულება რო არ აქვს ეს. რო ამოვა ჭიდა და ამ უცხოს ნახავს. და ეს უცხო იყოს წყალი დამალევინეო. უნდა დაალევინოს და კიდე ჩავიდეს ჭისასავსება და რო ამოვა ისე რომ თვითონ არ შესთავაზებს, მიაქციეთ ყურადღება, თვითონ არ შესთავაზებს. ამ გოგოს ინიციატივით მე. ეს გოგო ეთქოს, მოდი აკლემისას დაგეწყულებო, რატო უნდა გააკეთოს ეს გოგო? აი რატო უნდა გააკეთოს ეს ადამიანმა? კი, მაქსიმუმ რაც არის მოსალოდნელი. რა არის მოსალოდნელი? რომ აი ამ გოგონამ უთხას, რომ მე შეჭა როგორც ყოველას, ჩემს მამაჩემის სახსაც ეკუთვნის და მიდი დალია წყალი თუმინდა. მისცეს უფლება. ან და მაქსიმუმ აი კიდე ძალიან შორს წავიდეთ. ну кая ერთი გზა ჩავიდეს და იმასაკრას ამ ვიღაც გზავს დაალევინოს ხალხი ამის აკლებებს ეს 100-ობით ლიტრად ხალხი ატო უნდა უზიდოს სრულად გაუგებარი მოდი დავსვათ კითხვა და სიტყობს ელიასარი პირდაპირ ღმერთეულება აი პირდაპირ ღმერთეულება აი ასე რომ გააკეთებო ეს იქნება ჩემს გასაგებია რა სიტყობს ელიასარი რა ნიშნავს ბატონო სასაული არის ეს მაგრამ სასაული რა ნიშნავს უნდა გამოვლინდეს რისი ხილვა უნდა ელიასა სამხალში ეს ხალი როგორი უნდა იყოს და ასა რა როგორი უნდა იყოს ეს სტუმარო სტუმართ მოყარე უნდა იყოს აუცილებლად სტუმართ მოყალე უნდა იყოს და ჩოხტები საოცარ გასაღებს აი აკვდები სწორედ ვინ ყოფილას არა და თუმე როგორ დედა შეუძლია ისააკის აღზრდა ხალი რომელიც არის სტუმართ მოყარე აი სწორედ ამიტომ მივიდა ის სამი სტუმარი აბრაამის სახლში ჩვენ მაშინ ვილაპარაკეთ და ვთქვით რომ ის სამი სტუმარი აბრაამთან არ მისულა აბრაამს ახალი არაფერი გაუგია სარას აქვს გამოცხადება სტუმართ მოყარეობა ქალის სტუმართ მოყარეობა ეს არის ის სამშენისი რომელიც მისულს ამკობს და როდესაც მე ხშირად იმ შვები ხომ ამას უგვირდები ძალიან უფიქრდები ხოლმე ჩემი ქვეყნის, ჩემი ერთობის ისტორიას, რომელიც სტუმართ მოყარეა. ჩვენს ბუნებაში, ჩვენს ხასიათში სტუმართ მოყარეობა. იმიტომ კი არა ასეთი ვართ. საიდუმლო ამაში ასწორებთ. ასეთი დედების შვილები ვართ. ასეთი კაცების შვილები კი არ ვართ, არა ასეთი დედების შვილები ვართ. ქართული ქალის, ქართული დედის მახასიათებელია სწორედ სტუმართ მოყარეობა. რატო? იმიტომ რომ სტუმართან ასაკეთებს ქალი. მსახურობს. სახურების გამომავლინებელია. კი ჩვენ დღეს რაღაც ასე დღეს კი არა ყოველთვისაც ასე იყო, თავისთავად ხადია სტუმარი ხიარულება და სტუმართან ხდება, სტუმართან ხდება რაღაცნაირად აი რაღაცა ეს გამხიარულება და შვება, მაგრამ სინამდვილეში თუ დავაკვირდებით, სტუმრის მოსვლა ხია სამხიარულოა იმდენად, რამდენადაც ოჯახში ჩდება სახურების აუცილებლობა. სახურება უყარია იმ დროს ქალს. აი უსტუმრო ოჯახი ამიტომ არის მძიმე, უსტუმრო ოჯახი ამიტომ არის რთული. და იქიდან კარგი არაფერი აღმოსავლელი. აი აქ ამ ადგილას ხედავ ჩვენ. ელიაზარიმა იცის. აბრაამა დაავალა. სარასნაირი უნდა მოიყვანოს. თუ სარასნაირი უნდა მოიყვანოს, სარასნაირის ყველაზე კარგი გასაღება, ყველაზე კარგი მონახვა შეიძლება ამნიშნოს. სტუმართ მოყარე უნდა იყოს ეს კარგი. თუ სტუმართ მოყარე არ არის, სარასნაირი ვერ იქნება. და მართლაც წმინდა წელში წერია საოცარი სიტყვები. აი ეს კარგად არის და წასაკითხი და გასაგები. ელიაზარს ლოცვა დამთავრებული არ ქონდა. ანუ ეს ის კი არა, ლეზგაზანა უცხო დაასრულა და ის მიყუდებულია ხალ თავის იმაზე და ელოდება აბერტი რომელიც ის იმას არა, ლოცვა დამთავრებული არ ქონდა. ვიღაცა გოგონას თვალებს შეხვდა მისი თვალები. ვინ არის ეს გოგონა? და რატო მიიქცია ელიაზარის ყურადღება, როგორ ფიქრობთ? ლამაზია. წმინდა წერილი ამას ხაზს უსვამს. ყველა მამამთავრის სული იყო ძალიან ლამაზი და წმინდა წერილი ამას არ მაღლავს. ფიზიკურ სილამაზეს, წინა პლანზე გამორდა, ზოგადად ქრისტიანობა არ გაობის ფიზიკურ ხნუკეთილობას. ლამაზი გოგონა ეს. და მეთქვეთან ახლა დროს აღარ გავიყვა. წინა წელში დაწერია. მოკლედ გეტყვით. მე წარმომიდგენია თვალე გაფართოებული, პირდაღებული ელიაზარი როგორ იდგა ეფინაიდან, რაც მოითხოვა, არა ითხოვა, არამედ მოითხოვა ღვთისაგან ელიაზარმა, სიტყვა სიტყვით შეუსუნდა ზუსტად ის ზუსტად ის დაბიჯები იქნება. ეს გოგო დაალევინებს და მე თავის ინიციატივით დაიწყებს ზემოთქვემო ცირკელს და ამის აკლემებისათვის წყლის ზიდვას. და ელიაზარი ამას უყურებს. უყურებს და ვის უყურებს, ვის ხედავს, ვინ დაბის ახლავე სარაგაცოცკიდან.
Sara ეს კი ფიზიკურად პირობლად Sara არ არის, მაგრამ ეს არის ეს Sara ასეთი იყო. აი ეს არის სწორედ. ამისთვის და აი ეგ მიხვდება ელიაზა რომ აბრაამის ლოცვა შეისმინა ამეთ. Saras ნერიკალია პოვლინა და მოიგებს საყურებს, სამაჯურებს გაუკეთებს ამ გოგონას, ეს არის რებეკა, მომავალი ცოლი ისააკისა, მომთავარი ისააკისა. მართლა საოცრება და ჩვენ ამას ოდა მოგვიანებით ნახავთ. At the Kakiani, who is Sapia Samajurebida, who are his other room, as he hoti hoti architect as Ati, Okros, sit with some watching service in a Saka, or with us, his Halchemy, the Romil Halpits, Isaki Sagada, Rebecca Sagan, Samu to the Serium, Tripaso Lubism, Samajurebism, Sapurebizgada Sema, Saka Simboloa, Remisarum, Tripasina, Missa Christian Tavis Ecclesias, Isaki, I'm sure, was trained by Holy Simboloa, follow. Saras დაწინდვა არის წარმართებში ამის ეკლესიის დაწინდვა როგორც ამას პავლე მოციქული ამბობს რომ ქრისტესათვის მან დაწინდა ეკლესია და აი პავლე მოციქული როგორც ასე ვთქვა შუამავალი ცოტა ცოტა სიტყვა მაგრამ ასე ვთქვა უკეთესია დესპანი სიტისა სასულსან ეკლესიასთან აი სიმბოლოებია დატენილი აი უცებ ეს გოგონა როდესაც ხან წარმოიდგინეთ როგორ ეს არის სულ ამ გოგონ დაალევინა წყალი და ვიღაცა გაუკეთა სამაჯურები და დანიშნა ეს გოგონა უნდა რომ გაუგნებულია და სახში ეპატიჟება რომ აკლებები სადგომი იცა გვაქვს ისე რომ აკროპი რეაქცია სამასკურატებას კი არ ნებართვას კი არ იღებს არა თვითონ იჭეს ამ ინიციატივას და წამობძანდეს სახში ვინ არის ეს ათქმევინოს იქნება ვინ არის კაცო არა არ აინტერესებს ისე უხარია სტუმარი და გაიქცევა მერე სახლში და მიواردება თავის ძმასთან. მისი ძმა არის ლაბანი. შენ ამ კაცს კიდე შეხვდები მე. ცოტა სხვა ნიშნით. ახლა ცოტა სხვა ნიშნით უკვე, მაგრამ მე შეხვდები და ნახავთ რომ ეს ძალიან გაიძვერა ვინმე იქნება. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს როგორც გაიძვერა არ არის ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი კარგი შეხებით არის წარმოქმნილი, ცოტა მოგვიანებით ნახავთ ამ კაცს კიდე. და ეს ძმა ძალიან საინტერესოა. თავის დასუფთა წაიწყალი მოიტანა. და ეს ამდა მოირბინა გათხოვდი. რა ესე არ ხდებოდა გათხოვება ხდებოდა მთელი ხო გაგიჟდა ეს ლაბანი გავარდა ერთი ვინ არის დაინახა აი ეს კაცი და ეს უკვე კაცი კი არის ჯერ ეს აკლემები ყავს და აშკარად დიდარია როგორც და ეს აკლემები დატვირთულია ამით რა ქვია დაპატიჟებენ სახში მოვა ლაბანი და მოდი ჩვენ ახლა დავშოთ კითხვა რა არის ეს სიმდიდრე ჩვენ ვიცით რომ ელიეზარი წამოვიდა ხო წამოვიდა ქალის დასანიშნა ეს ინდრა ძიტვები. ადრე იყო ასე, ყოველ შემთხვევაში ამ კულტურაში, რომ კულტურაზე ვსაუბრობთ, ძიტვები ქალსა მიქონდა, ქრესახში, ქრასი მქონდა ქალის სახლში, პირიქით იყო. ანუ როგორ იყო ძიტვა? ხო, ორნაირად არის რა, ორი აზრია. პირველს მე არ ვეთანხმები, მაინც ვიტყვი, მაგრამ მე უფრო მეორე აზრს ვეთანხმები, რომელიც ასევე მუსიკებს სამეცნიერო წერილში. პირველი აზრით, რომელიც აი ჩემს კატეგორიულად მიუღებელია მეგობრებო, გახლავთ ისო, თითქოს და სასიცო საზლოს ხიტულობდა და ეს იყო ეს სიტუაცია იყო ეს ერთი აზრი, რომელიცაც მე მან მართლა ვერ გადავეთანხმები. მაგრამ არის მეორე ძალიან საინტერესო ისა, რომელიც მე წმინდა წელში ამდენჯერმე დასტურდება. რა? კი არ ხიტულობდა. არა, ეს იყო წინდი. წინდობა კიდე მოდის. ეს იყო წინდი, ანუ სასიცო აცხადებს, რომ აი ამ ქონებას შენი შენ ოჯახში ვდებ და შენი ქალი მიმყავს მე, რასაც ახ შენი ქალი. ამ ქონების ისეთი არ მიყავს, არა, ეს ქონება გარანტია იმისა, რომ შენ ქალიშვილს არაფერი გაუჭირდება. თუ რამე გაუჭირდება, ეს ქონება არის სწორედ ის, რითაც მას მიეხმარებიან, მაგრამ მე ეს ძე ვალდებული იქნება, ეს დააბრუნოს. ანუ ეს რაღაცა წინდის სახით სულდა როგორც გარანტი მამისაგან გაშვებული შვილისთვის. სულდებს. აი ხარჭას ეს არ ქონდა. ამიტომ ეს ხარჭას სხვაუფლებ, ეს ცოლა თხოვის ის არის, ანუ პირველი ცოლი, მთავარი ცოლი და საერთოდ ეს ხარჭები როგორ ხო ხარჭებს ეს არევალება და ამიტომ სხვა პირობებია რა კანონის სხვანაირადაც ეს იგებს ამიტომ ჩვენ ყურადღება რას მივაქცევთ ის რომ აი სიმდიდრე იყო სიდამდვილეში სიმდიდრე ამ შემთხვევაში აბრამის შემთხვევაში სიმდიდრეა მაგრამ სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვანაირად იწოდებოდა ხო ვისა შესაძლებლობა ჰქონდა ეს იყო წინდი ანუ დატოვება მამის სახლში რაღაცა ისეთისა რომლის მიხედვითაც мама იქნებოდა დარწმუნებული ჩემ შუს ამეთუ გაუჭირდება აი ეს ამ ქონები დავეხმარები და შენ გობს ძი ამას ისევ შეავსებს და ამიტომ ეს სვანურშია ხო ოჯახი ნიშნავს ქორს ქორი ოჯახის ნიშნავს და აი ქართული ქორწი ამას უნდა ნიშნავდეს ოჯახში წილდება რაღაც ოჯახში წილის დადება და აი ერთად უნდა მოდიოდეს ეს ძალიან საინტერესო მომენტი
ახლა ეს ლაბანი არის გაოცებული. და გაუთხოვდა. ვიღაცა ძალიან დიდარი კაცია მოსული. და სასწრაფოდ გაშიც ახლა რა ქვია, ეს მეგობრებო, ეს წარმოვიდგინოთ რომ ელიაზარი 10 აკლიმით მის მარტო ელიაზარი კი არის. ელიაზარი მის დელეგაციასთან ერთად ამას დაცვა ჭირდება და ამას რაღაცა ისჭირდება, შეერაგებული ჭირდება, რომ არ გაძარცვა მზაში. ხო ელიაზარი ძალიან დიდი დელეგაციით მივიდა. გაიშალა სუფრა და ელიაზარი ამბობს: არ დავშდები მე ტრაპესთან, სანამ არ მოვყვები იმას, რატო ვარ ჩამოსული. და მოყვება იმასაც მოგიყვები თუმცა. და ყველაფერს ვისგან წამოვიდა, ვის იმსახურია, რატო წამოვიდა, გზაში რა მოხდა, როგორი ლოცა, მე ამ გოგო ყველაფერი როგორ შეასრულა და რატო დანიშნა და რატო გადასცა ეს აყურები და სამაჯურები. ამას ისე მოყვება. ლაბანი და ლაბანის დედა, მამა გარდაცვლილი ხო? ლაბანი და ლაბანის დედა, ანუ რებეკას ძმა და რებეკას დედა. ორივე ხმამაღლა იყვის. ღვერთის დედა არის, ორივე არის. რებეკა გათხოვა. იმდენად ჩანს ღმერთის ხელი აქვს, იმდენად ჩანს. გაიშლება ტრაპეზი, დალოცავენ რებეკას და აღნიშნავენ რებეკას გათხოვებას. მაგრამ წმინდა წერილში რაც გელაპარაკეთ მეგობრებო და რაც წერია, იმაზე მეტი აი ახლა ნათქვამი, აი მე თავის დროზე ესო წავიკითხე, მართლა გავაჩერდი. ანუ აი რანაირად შეიძლება ეს გააკეთოს ადამიანს. მეორე დღეს ლაბანი გამოვიდა და ხედავს ელიაზარი იწვევს და ემზადება წასასვლელად. წარმოგიდგენიათ. მივიდა ლაბანი და კაცო, ეს შემიდა წყლის სასავსებად რომ გაუჟინა, გათხოვებული და მიმრუნდა უკან. კაი, ვაღიარებ რომ გათხოვდა, კაი, გადა. ერთი 10 დღე მაინც დარჩეს სასახლეში. ეს სულ არ ელოდება ხალ ლაბანი რომ ელიაზარი მეორე დღეს აღსწრო. და ამ ელიაზარსაც ამოუვიდა კაცო. ამ ელიაზარსაც ამოუვიდა შედალოცულო. ეს 10 დღე პატივის მეტი არაფერი ეკრება ეკა, ხო? დარჩეს ეს 10 დღე ლაბანის სახლში, მოისვენოს, დაისვენოს, საჩქაროს, აი საჩქაროს. ელიაზარი უპასუხებს საჩქაროს. აブラამი ელოდება. ელიაზარმა იცის, რომ გარკვეული პერიოდის მერე აブラამი სუგზისკენ იყურება და ელოდება, როდის გამოჩნდება მის სიმსახური. ელიაზარი ძალიან კარგად ხედავს თავისი ბატონის დაღლილ თვალებს, თვალები ძალიან იღლება ლოდინისას და ძალიან ძიმია ლოდინი. კი აブラამი ელოდებოდა შვილსაც. დიდხანს ელოდებოდა შვილს. აブラამა იცის სასტეჩნოს ლოდინი. მოწმე აブラამის ისეს გასაგებია, მაგრამ ელიაზარია სხვანაირ დამოკიდებულებაში. ელიაზარს თვალწინ უკას აブラამის დაღლილი თვალები. ერთ დღესაც ვერ დარჩება. რადგან ძალიან კარგად იცისო, ვერ მოისვენებს, ვერანაირი პატივი ისცემა მისთვის, მისაღები ვერ იქნება, თუ კი აブラამი ელოდება მას და რო უთხრას იქ აკლემი წამეკცა, იქ რაღაც არ გადმონეკოს ახლა აブラამა და უცებ არ გაიგოს ადახა ამეხას. თავისუფლად ამ დღეს ამენაირად გაუხვიტავს აブラამს კალენდარში, რა პრობლემაა? პრობლემოც ხულია მოსასაც იყოს. ემსახურეთ თქვენს ბატონს ერთგულებით არა მაშინ, როდესაც ის ხედავთ. რამე და მაშინ, როდესაც ის აკეთებთ. რატო? უფრო დიდი გიყურებთ და ეს საოცარი განცდაა ქრისტიანული რელიგიისა, რომ მე როდესაც ვარ ერთგული, სინამდვილეში ვარ ერთგული, არა შენი. არამედ იმისა, ვინც შენს საერთგულოდ დამაყენა. ღმერთს ვერთგული. რელიგიური აქტია ჩემი. არ არის სოციალური აქტი, რელიგიური აქტი. ამას ძალიან ხო დააკვირდეს, მე ძალიან მნიშვნელოვანი რამები დაკითხათ. ეს არის რელიგიური აქტი. ჩვენი პოსტმოდერნული სამყარო ძალიან ნიშნეულია ერთი ასეთი თავისებურებით. ყველაფერი დაყვანილია სოციალურ პლასში. ურთიერთობები სოციალურად განიხილება. იმ დროს, როდესაც ადრე ურთიერთობების გამსაზღვრელი იყო ადამიანის რელიგიური აზროვნება. ამიტომაც, როდესაც სოციალურ იმაში აი როგორ გითხრათ, აი თამასაა დაწეული ქვემოთ. იმ დროს, როდესაც ადრე სხვანიშნული იყო და სხვა კრიტერიუმები იყო, პოსტმოდერნულ სამყაროს ეს საკმაოდ დაწია და სოციალურ იმასაც ქვია პლასზე მოაქცია ეს ყველაფერი. ამიტომაც, როდესაც მე დამეკარგა ის ღირებულება, როდესაც მე დამეკარგა ის ნიშნული, რის გამოც უნდა ვერთგულებდე და სულ სხვა ნიშნული განიცდა, რის გამოც უნდა ვერთგულებდე. რატომ უნდა ვერთგულებდე? რა ნიშნულია ეს? მაწყობს და იმიტომ. ჩემი სარგებელია ეს და როგორც კი ეს სარგებელი გამიქრება, როგორც კი მე გამიქრება სარგებელი შენი ერთგულებისა, მე იმ წუთშივე დავასრულებ შენ ერთგულებას. მოუნახავ გზას, თუ სინდისო ვარ, პირდაპირ გიღალატებ, თუ ნაკლებ სინდისო ვარ, მოუძებნი გზებს, რომ რამენაირად შენი ერთგულებას თავი დავანებო და ახლა სადაც მაწყობს იმის ერთგული უნდა ვიყო.
რატომ ის ბრალი იმ დრო სოციალურ პლასზე დავიდა ეს ყველაფერი იმ დროს როდესაც ერთგულება ერაქვია რა ვიცი მე სიყვარული თავდადება ეს ყველაფერი რელიგიური აქტი იყო ატროზე ადრე სულ სხვა კრიტერიუმით ეიზომებოდა სულ სხვა ნიშნული იყო სულ სხვა ღირებულებები იყო ის გაუფასოვდა და რაც უფასოვი იყო ის გახდა ფასეული ეს ფასეული ვეღარ იჭერს ადამიანს ვინაიდან ადამიანის მოთხოვნილებები გაიზარდა რატო ეგოისტი გახდა ადამიანი ღირებულებები ეგოისტური გაუხდა რაც აწყობს იმას აკეთებს და არა ის რაც ამახლებულ წობებს შეიძლება და რაც საყურება შეიძლება აი აქ ელიაზარი გახლავთ სწორედ ასეთი ერთგული მსახურის საოცარი სახე ვერ მოისვენებს ვერ დაისვენებს რატო იმიტომ რომ აბრაამის თვალები არ გა აბრაამისადმი ერთგულება ვერ გააკეთებინებს ამას რელიგიური აქტია ეს ელიაზარისათვის და არა მარტივად იმსახურისა რომელიც მემკვიდრე ეგონა თავის ძროზე მამამ თავარ აბრაამს აი ამის შემდეგ წელია კიდე ძალიან საინტერესო რაღაც წინააღმდეგია ბაბანი არ გაუშვებს ეგრეს სადა 10 დღემანის დაჩი საქმე თანაც მე შეგეთქვი და ყველაზე ჩამოვიდეს ვეღარ ნახავთ ამის დას ვერასდროს და აი ამ იმაში არიან და ლაბანი მონახავს ძალიან საინტერესო იმას აქვია იმას გამოსავალს მოდიო რებეკა შევეკითხოთ და ლაბანი დაწუნებული აი ამას აღარ დაემართა ვიზე გათხოვდა არ იცი, სად გათხოვდა არ იცი, ვისთან. აი არაფერი არ იცი ამ გოგონ გარდა იმისა, რომ ყველამ რაც იცი, რაც მოყვა ელიაზარმა, ხო? და აი შევეკითხოთ რებეკას, ხო, ლაბანი დარწმუნებულია, ხო? სად გამის, სად გაიწევა? შეეკითხები. რას იზა? აი ამ ადგილას შეგვიძლია დავასრულოთ ხო? რებეკა მოტრიალდება და ერთვის. წავა. საწავა. ნუ შეეკითხოს, ვინმე? ასოქი არის მათი არ იცის ვისთან წავა არ იცის უყვარს როგორ უნდა უყვარდეს ასულს არაფერი არ იცის სად მიდის არ იცის ვისთან მიდის და მე ამ დროსაც ხედავ ხოლმე როგორ თვალებ გაფართოებული იყურებოდა ელიაზარი ასეთი იყო სადაც არ იცოდა ეს ავის კვალი დასაკეთებდა სად მიდიოდა მაგრამ იცოდა ერთადერთი რამ რა ღმერთი აკეთებინა მაშინ ღმერთმა მოიყვანა ელიაზარი, ღმერთმა შეახვედრა მას, მაშინ უნდა გავს. ამიტომაც ძალიან საინტერესო დაასრულებს თხობას წმინდა წერილი აი ამ მოვლენისას. ძალიან საინტერესო. და მე თქვენ ამას გიყვეთ. წამოვლენ, როგორც იქითა გზა არ იყო მოთხრობილი წმინდა წერილში, ასევე აქითა გზა არ იქნება მოთხრობილი და წმინდა წერილში წერია, რომ აი სეპტუაგინტაშია, ნათქვამი რომ ის არა ქვია ის ქართულ ვერსიებში, რომელიც სეპტუაგინტა და არის დათარგმნი, ნათქვამია რომ ისააკიო ველად განცხრომად იყო გასულიო. მასორეტული ტექსტიდან ასე ითარგმნება. გასაერნოდ იყო გასულიო. და აი პარალელური ტექსტები, რომელიც გვაქვს ჩვენ, ხო, იქ რამდენიმე ადგილას გვაქვს ტერმინი, ეს ტერმინი ზუსტად არ მახსოვს ახლა ბოდიში გიხდით, რომელიც იმდენად წერდობას არ გულისხმობს, ამდენადაც გულისხმობს ლოცვას. ანუ სალოცავად იყო გასულიო და ამიტომ ფიქრობენ, რომ ისააკმა ეს ნაშუადღების ლოცვა, ნუ წუხრის ლოცვა დაადგინა ისააკმა. ანუ სალოცავად არის გასული. და ნახეთ როგორ არის ელიაზარი ჩამოვა და მოდის და ხედავენ შორიდან ამ ვიღაც კაცს, რომელმაც დაინახა ასავე მომავალი ის დელეგაცია და დაიძრება ამისკენ. და რებეკა ეკითხება ელიაზარს, ვინ არის ეს კაცი? საინტერესოა, ხო ჩვენ გზა არ ვიცით, არ მოგვითხო წმინდა წერილმა. როგორ წარმოვიდგინოთ, ახლა რებეკა რო ისდა აქლემზე, ყველა კაცი ვინ წამოვიდოდა, ეს ყო არა, ეს ყო არა, რას ყო არი მზადობდნენ, არა? არა, აქაც გულისხმა მიეცა რებეკას. გულისხმა მიეცა, ვიღაცა მოდის ისეთ რომელიც ახლა უნდა იყიდოს. ვინ არის ეს კაცი? და ელიაზარი ეთქვისო, აი სწორედ ეს არის მისი პატონის ძე. რებეკა ჩამოხდება აქლემიდან, პეზერით ეს გაიკეთეს ყორჩილების ნიშნად და მოხდება შეხვედრა. ძალიან მარტივად ასრულებს წმინდა წერილი ამას. ელიაზარმა მოყვა ყველაფერი აბრაამს და ისააკს თავის თავად ხათი და ნახეთ რა არის შედეგი აი ამიტომ ეს მთელი ისტორია არის ამიტომ მოთხრობილი ასე სახლად დაწერილი შეიყვანაო ისააკმა რებეკა დედამისის სარას კარავში მეტი არაფერს ის არის ამ მოთხრობილი ცოლად კი არ მოიყვანა აბრაამის წიაღში კი არ ჭირდება ეს წმინდა წერილს სულ სხვა რამე აქვს სათქმელი რომ ვიღაცა გოგო ჩამოვიდა რომელიც სარასნაირია მთელი ეს ამბავი მოგვითხო წმინდა წერილმა ერთადერთი რამის გამო სარას კარავი ცარიელი აღარ არის
ეს ჭირდება წმინდა წერილს. ვიღაცა დიდი ქალი აღმოჩნდა ისა სარასნაირი. ყანაო ისააკ მოკიდ შეიყვანაო ისააკმა რებეკა დედამისი სარას კარავში. აი ამიტომ ჭირდებოდა ეს ყველაფერი. ეს ჭირდება აბრაამს. ახლა შეიძლება უკვე აბრაამის გარდაცვალება ჭყალებში თავისთავად ცადია. ის კარავი აღარ არის ცარიელი. ვიღაც ქალი კერად შესული. ისააკის სული კერად შესული. არა. ისააკი რო გაზარდა, ისე რო გაზრდის ისეთი კალია შესული. სარა გაწუწყნა კარავში. ესაა ძალიშობა. და მის მერე წერია. ცოლად მოიყვანაო და შეუყვარდა. შეუყვარდა და ცოლად მოიყვანა კი. არა. ჯერ ცოლად მოიყვანა და მერე შეუყვარდა. რატო? შეხვდა ერთმანეთს ორივე რაცა. ორივესთვის მნიშვნელოვანი არის ერთიდან. ღმერთს უნდა ას. აი რა ღმერთს უნდა ას. მაშინ მოხდება ეს ყველაფერი და მერე ხდება სწორედ აი სიყვარული, რომელიც სიყვარულის მართლა ერთ გამოუთქმელი იქნება და ამის შესახებ ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. და ნუგეშინის იცაო ისააკი დედამისის სარას გამო. ეს იმას კი ანიშნავს. ცოლა დედა დააწყო, მასულები. არა, ნუგეშინის იცაა ეს იმას ნიშნავს, ასე ვლაპარაკობთ. ეს კარავი ცარიელი ახლა. სარასნაირი ქალია შესული. 140 წლის უნდა იყოს ამ პერიოდისათვის აბრაამი. წმინდა წერილში წერია, რომ ხო, წმინდა წერილში წერია, რომ ის აბრაამი გახდა 175 წლის, ანუ 75 წლის გამოიხმო ის ღმერთმა და 175 წლის ასაკში ის გარდაიცვლება. 100 წელი მოღვაწევა აბრაამმა და ეს 100 წელიც ყურადღებას აქცევა, თუმცა სრულად განულო თავისი ღვაწლი. აბრაამის გარდაცვალებამდე ერთი ასეთი ამბავია დაწერილი, რომელიც ეგზეგეტებში ძალიან დიდ იმას პოლემიკას იწვევს. კიდე ერთი ქალია ნახსენები, კეტურა, რომელიც ცოლად მოიყვანა აბრაამმა და რომელსაგანაც ხუთი შვილი ჰყავდა. სრულიად გაუგებარია ეს ქალი უჩნდება რომელიც. იუდაური ეგზეგეტიკა კი ამბობს, ეს იგივე აგარია, მაგრამ არ არის მართალი ვერ დავეთახმები ვინაიდან თელდი გუსხებში, შემდგომ ნეშტაციგნებში ისმაელი და აგარი ცალკეთგანან და ესენი ცალკეთგანან ერთად არ არის. ვიღაცა ქალისგან კიდევ ყავშული ამდენ. ძალიან ისე უფრო როგორ გითხათ ახლა, მე არ გიტყვით რომ ეს 100-ია, მაგრამ უფრო მისაღები და პოპულარული აზრია იმასთან დაკავშირებით, მეგობრებო, რომ აბრაამს ჰქონდა განცდა, რომ ეგ როგორი ეპოქაა ცით ვაჟი რომ დაიბადება, ის ვაჟი პოტენციურად არის მამამთავარი რაღაცა ტომის. პოტენციურად. ეს ტომი დიდი იქნება, ხანძლივი იქნება, ღერძელი იქნება, ძლიერი იქნება, ეს საკითხის მეორე მხარეა. მაგრამ ვაჟი პოტენციურად ტომის მამონთავრად არის მოაზრებული და ამიტომ ფიქრობენ რომ აბრაამს უნდა რაც შეიძლება მეტ ტომს და მეტ მოთხმას ეცხოვრა ამ კონკრეტ რომელსაც ეცოდინებოდა ერთი ჭეშმარიტი ღმერთი და ამაზე აკეთებენ ძირითადად აქცენტს. როგორც გითხარით აბრაამი გარდაიცვლება 175 წლის ასაკში, მას დაკრძალავს ისმაელი და ესა რა ქვია ისააკი ერთად დაკრძალავენ მახფელას ღუმეში, იმ ღუმეში რომელიც აბრაამმა თვითონ იყიდა თავისი ცოლისათვის სარასათვის. წმინდა წერილში წერია რომ აბრაამა ისააკის სიცოცხლეშივე დაურიგა შვილებს საჩუქრები, ანუ ყველა მოაცილა და ამიტომაც წმინდა წერილი უკვე შემდგომ თხობას დაიწყებს სიტყვებით. აჰა მოთქმა აბრაამისა, აბრაამ შვა ისააკო, აბრაამის ძე არის ისააკი და შემდეგი შეხვედრიდან ჩვენ უკვე ახალ იმას დავიწყებთ, ეს არის მამონთავარი ისააკი, რომელზეც კიდევ ერთხელ გეუბნებით. ყველაზე ძილე თხობა მამონთავართა შორის და ერთ იმაში შეგვიძლია ერთ შეხვედრაში ისააკი მოუწოთ და შემდგომ გავაგრძელებთ იმას. დღეს ამით დავასრულებთ ამ სტუდიას. დავიწყებთ. ოდიში მომოსულა. დედულეთში როდესაც აგზავნის, რატო ხარანში და რატო არა ამულით შეგზავნის მომოს. მამონთავართ ხო. ხოდა, აი რა არის მამონთავარი? აქ არის ასეთი რაღაცა რომ სავარაუდოდ კი ეს ასეც იყო. ნახორიც დაიწრა ქალდებებს და ურიდან აბრაამის შემდგომ. და გადმოსახდება იქ სადაც სემიტური ტომების მიგრაცია საერთოდაც მიდიოდა და სადაც არიან ეს დაჩენილები ესიგულისი არა გეოგრაფიული. არა, ხო, იმიტომ რომ რა არის საერთოდ ტერმინიც აქვს საინტერესო მე ეს გამომჩა. წინა წელს წერია რომ აბრაამი სანამ შევერთებიო, ანუ მამა-პაპას შევერთებიო, ხო, ამაზე მამბრა შეერთო აბრაამი თავის მამა-პაპას, ხო? ვერანაირ შემთხვევაში არ არის საუბარი აქ პირდაპირ წერია სად დაიკრძალა აბრაამი, დაიკრძალა მახფელას ღუმეში, სადაც მისი არც ერთი მამა-პაპა არ დაკრძალულა, ამიტომ შერთო მამა-პაპასთან პირდაპირ იყო, წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, რომ იმ ქვეყნად ცხოვრება გრძელდება, არჩება ამით და ამის ის არის. ხო ხო, კონკრეტულად კითხვა რა არის? აი წლებთან დაკავშირებით მაინტერესებს ისიც უნდა ლექციებს ვიკითხე, მაგრამ
ანუ აი ეს წლები ვთქვათ 75 წლის წამოვიდა აブラამი 75 სარა იყო მაშინ კი 10 წელს ხო ანუ წლების აი ეს თი უჩვეულო ჩვენი დროისთვის უჩვეულო აღწერა ეს შეიძლება აღვიქვათ ისეც რომ მაშინ სხვანაირად აღიქვამდნენ ან არასუსტად აღწერილია თუ დოგმატურად არის განსაზღვრული რომ ეს წლები უნდა მივიჩნიოთ როგორც აი ზუსტად ამდენი წელი. თუ ეს მსჯელობის საგანია, ვთქვათ ქრისტიანობაში. არა, მსჯელობის საგანი ნამდვილად 75 წელს იყო, 175 წელს გარდაიცვალა, არა 75 იყო, ნამდვილად პირდაპირ წლებია, არ არის მსჯელობის. დღევანდელი წლები შესაბამისია. აი რაღაც ვეკვასხებ, მაგაზე ვეკეთებ, ანუ დროის აღხარებასთან და დროის იმასზე გაქვს საუბარი, ხო? დრო მაშინ როგორ გადიოდა და ანუ მაშინდელი წელი, აი ამაზე ვეკეთებ. ხო, ანუ მაშინ ხო შეიძლება წელს ეძახდე, ვთქვათ წლის დღეს, რასაც წლის დროს ეძახდე. მაშინ ეძახდნენ მაგას. აი, მაშინ ახო არ ვიცი. არა, ჩვენ გვაქვს საქმე ეს კალენდარი. ეს კალენდარი, რომელიც შემოდგომით იწყება, პირველი თვე არის შემოდგომის 14 რიცხვი, რაც არის ეკენია რაც არის ჩვენთან, ან შემოდგომის შუა ჩვენთვის და ეს კალენდრით არის, ანუ 365 დღე არის, სადაც შემოიწერება წელი, საშემოდგომო წელი ქვია ამას და ეს კალენდრით არის. კი არა, ეს წელი, ეს წელი. ანუ ეს ცოდნა ამაზე ზუსტად არის კი და მეორე კალენდარ შემოიტანს მერე მოსე ჩვენ რომ მივალ თავის დროზე ვიტყვით ამას თორე ეს კალენდარი უბრალოდ მე არ დამაბნია ისე რატო ვერ გიპასუხეთ რომ ანუ აი კარგად ვერ ვამბობ ხანძლივობა წლისა ახმადი ასევე იყო როგორც ჩვენ დღევანდელობაში თუ მაშინ ეს სხვა ახმადი იყო თორე ეს მის კალენდარზია ეს ცალსახადასია მის კალენდარია და მე თვალის მიხედვით იმას იზავს, რა ქვია, აブラამი შემოიგებს კიდე იმას მეორე კალენდარი, აブラამი არ მოს საპასეკო კალენდარი იქნება იმასაც. ხო, ამას ყოველ შემთხვევაში სასოფლო სამეურნეო დანიშნულება ამ კალენდარს, რომელიც აი შემოდგომის თვით იწყებოდა, შემოდგომის შუა სექტემბრის შუით იწყებოდა და ახალი წელი აღინიშნებოდა იმას, რა ქვია, სექტემბრის შუაში. აი ჩვენთან რო არის ახლა მოსვაღნიშნავთ. ეკლესიას ვაღნიშნავთ წლის დასაწყისს, ეკლესიას წლის დასაწყისს. 14 სექტემბერს ვაღნიშნავთ. აი ეს ტრადიციაა. პაბლობა პროკურატორის.